ნიუ-იორკში წლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და უჩვეულო ექსპოზიცია გაიხსნა პროექტი Iggy Pop Life Class რამდენიმე თვის წინ დაიწყო. Მუსიკოსმა ამჯერად 20 რჩეული მხატვრისთვის შიშველმა იპოზიორა. Არტისტებს შორის იყო ქართველი ხელოვანი Levan Songulashvili, რომელიც ცოტა ხნის წინ სოტბის საუქციონო სახლში მეორე ნახატს დაემშვიდა. Კომპლიმენტები თავად Iggy Pop-ისგან მიიღო. Levan Songulashvili Iggy Pop-ს მეორედაც ნიუ-იორკში შეხვდა. Პირველად ის მუსიკოსისთვის 20-დან ერთ-ერთი მხატვარი იყო. Ახლა უკვე მუსიკოსის რჩეული ნახატის ავტორი. მიწა, შენ ლევანია ხარ, შეხო საქართველოდან ხარ. შენი ნამუშევრები ინტერნეტში ნახე და განსაკუთრებით მომეწონა, ჩემი ფავორიტია. თავდაპირველად ჯორჯიაზე წავიკითხე, შტატი მეგონა, თუმცა შეხო სახელი დაგვარიო წავიკითხე, შენი მივხვდი რომ ეს საქართველო იყო, ევროპის ჯორჯია. შეხო რუსეთ საქართველოს პოლიტიკურ ურთიერთობასაც და აღნიშნა, რომ ეს საქართველოს მაღალ ხელოვნებაზე და გლობალურ პოლიტიკაზე Iggy Pop-ი ახალგაზრდა ქართველ მხატვარს ბრუკლინის მუზეუმში ესაუბრა, სადაც რამდენიმე დღის წინ Iggy Pop-ის Live Class-ი გაიხსნა. გამოფენა, რომელსაც იქ რამდენიმე თვე ელოდნენ. პროექტის იდეა ტერნერის პრიზიორს, ჯერემი დელერს 10 წლის წინ გაუჩნდა. ბრიტანელმა კონცეპტუალისტმა არტისტმა როკის ცოცხალ ლეგენდა შესთავაზა ყველაზე ცნობადი სხეული პოპულარულ კულტურაში. მხატვრებისთვის ნატურად შეეთავაზებინა. სხეული, რომელიც ჯერემის თვალსაზრისით იყო გასაღები როკის მუსიკის გააზრებაში, წლების განმავლობაში სხვადასხვა სცენაზე არაერთხელ ეპატაჟურად წარმოჩენილა, შექებულა და გაკრიტიკებულა. ეს წინადადება Iggy Pop-მა პარიზში, ლურში მიიღო. ჯერ ახალგაზრდა ვარ და მისთვის მზად არ ვარ. მხოლოდ 70 წლის ასაკში Iggy Pop-მა გადაწყვიტა, რომ ამ პროექტისთვის საკმარისად გაიზარდა. ჯერემი დელერმა კი გადაწყვიტა ნიუ-იორკის საუკეთესო მხატვრები შეეკრიბა. 23 სხვადასხვა ასაკის, გამოცდილებისა და ხედვის არტისტი Live Class-ისთვის ისე შეკრიბა, რომ მხატვრებს წარმოდგენა არ ჰქონდათ, ვინ იქნებოდა ნატურა. სანამ ორი ხუთწუთიანი, ერთი ათწუთიანი ჩანახატისა და ერთი სრულფასოვანი ნახატის შესაქმნელად წამზომი ჩაირთო და სტუდიაში მოულოდნელად Iggy Pop-ი შემოვიდა. ისტორიას არ დარჩენია ნახატები. თქვაც, სადაც ხატვართა ჯგუფი შექმნა ერთ ადამიანზე მის ბიოგრაფიას. ეს ერთგვარად ბიოგრაფიული მომენტიც არის, როდესაც ადამიანს უყურებ, მას აღვდები, ის შიშვდება შენს წინაშე, არა მხოლოდ ვიზუალურად, ანუ თითქოს ის კონტაქტში სულიერ შიშველი შემოდის, ის თითქოს სულიერადაც გაშორდა ჩვენ წინაშე. ამ პროექტის შედეგად შექმნილი საუკეთესო ნამუშევრები ბრუკლინის მუზეუმის საგამოფენო სივრცეში მოხვდა. მათ შორის ლევან სონგულაშვილის 4-ვე ნახატი, რომელიც ახლა შილეს, ბეკმანის, ჰანტინგტონისა და სხვათა შემოქმედებასთან ერთად არის წარმოდგენილი. Iggy Pop-ის Live Class მიეძღვნა ლონდონში გამოცემული წიგნიც ლევანისა და სხვა მხატვრების 10-ზე მეტი ნამუშევრით. ლევანმა ძალიან მაგარი მხატვრობა შექმნა ჩვენთვის, ჩვენი Live Class-ისთვის. ორი ნამუშევარი აგოგს გამოფენილი და კიდევ ორი სხვა. დამჟდერყოზე განსაკუთრებით ლამაზია, ძალიან დეტალიზებული, ძალიან ფაქიზი, განსხვავებით იმავე დღეს შესრულებული ნებისმიერი სხვა ნახატისგან. მაგარი მხატვარია. Iggy Pop-ის Live Class-იდან ექსპოზიციის გახსნამდე ლევან სონგულაშვილი ნიუ-იორკის შტატის ასამბლეამ და შემოქმედებითმა კომპანიამ STVR-მა ხელოვნებაში შეტანილი წვლილისთვის დააჯილდოვა. ლონდონის არტბაზრობის შემდეგ ბელგიურ პრესაში აღმოჩენა დასახელდა. ორი კვირის წინ კი სოტბის საუქციონო სახლში მისი კიდევ ერთი ნახატი მონაზონი გაიყიდა. მარინა აბრამოვიჩის, გილ კოტონის და ძალიან საინტერესო არტისტების შემოქმედება. სოთბიზე გაყიდული მედუზასა და მონაზონისგან განსხვავებით, ლევან სონგულაშვილის ერთგვარი ბიოგრაფიული გრაფიკა კერძო კოლექციაში ვერ მოხვდება. Iggy Pop-ის Live Class-ი ბრუკლინის მუზეუმში 5 თვის განმავლობაში იქნება გამოფენილი. შემდეგ კი ამერიკის ცნობილ გალერეებსა და მუზეუმებში იმოგზაურებს და მოგვიანებით კვლავ ბრუკლინის მუდმივ მოქმედ ექსპოზიციაში დაბრუნდება. ასე იყო დღის მთავარი თემები და კურიერი 9 საათზე ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით. ახონდეს.